dediğim adoba aseti guri adat pili mosalme bistuis martlats ძალიან დიდი პატივია გაეროს ქალთა დისკრიმინაციის კომიტეტში საქართველოს ყავდეს წევრი და დიდი წინსვლაა ჩვენი დიპლომატიური სამსახურების, იმიტომ რომ თუ არა დიპლომატიური მხარდაჭერა, ეს შეუძლებელია, რომ სადღაც 126-მა ქვეყანამ მოქცეს ხმა ქართველ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელს. ჩვენ თაობას შეხვდა საკმაოდ რთული პერიოდი გადასალახად და შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირნათლად შევასრულეთ ჩვენი ეს მოვალეობა გენდერული თანასწორობის საკითხის აქტუალიზაციის, მისი წინწამოწევის. აქ არიან ბევრი პიონერები დღეს, ქალბატონი ნინელი, ქალბატონი გუგული, რომელიც სწორედ ავანგარდში იყვნენ აი ამ საკითხის ხების აქტუალიზაციის მხრივ და მივაღწიეთ საკმაოდ ბევრს. დღეს ლაპარაკია ინსტიტუციურ განვითარებაზე, დღეს არის შეკრებილი აი ამოდენა საზოგადოება, დღეს არ არის საქართველოში ადამიანი, რომელიც პროგრესულად მოაზროვნე არ ადამიანი, რომელიც კითხვის ქვეშ დააყენებს თანასწორობის აუცილებლობას და ის, რომ ქვეყანამ თავისი განვითარებისთვის ყველა რესურსი უნდა გამოიყენოს. ქალის, მამაკაცის, ბუნების, ადგილმდებარეობის თუ სხვა. შეუძლებელია იფრინო ერთი ფრთით. ფრენისთვის საჭიროა ორი ფრთა. და ეს ორი ფრთა არის ქალი და მამაკაცი და მათი თანასწორობა ძალიან მნიშვნელოვანია და მათი ჩართულობა ქვეყნის აღმშენებლობის სფეროში. ეს საკითხი არის სწორედ სიდო კონვენცია და მისი იმპლემენტაციის აუცილებლობა საქართველოში და ეს ინსტრუმენტი, როგორც ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ინსტრუმენტი ქალთა უფლებების დასამკვიდრებლად მთელი მსოფლიო მასშტაბით. ქალთა უფლებების საკითხი მეტნაკლებად იფარებოდა სხვადასხვა რეგულაციის საერთაშორისო დოკუმენტებით და ხელშეკრულებებით. კონკრეტულად ჯერ კიდევ 38 წელს ერთა ლიგამ მიიღო დეკლარაცია თანასწორობის შესახებ. გაეროს წესდება ასევე ფარავს თანასწორობის საკითხს. პოლიტიკური უფლებების კონვენცია, კულტურული უფლებების კონვენცია, თუ წამების წინააღმდეგ მიმართული კონვენცია, ყველა ჩარჩო ხელშეკრულება მეტნაკლებად ითვალისწინებს ქალთა უფლებებს, მაგრამ მხოლოდ ამხოლოდ ქალთა დისკრიმინაციის აღმოფხვრის კონვენცია, რომელიც ერთადერთი საერთაშორისო მანდატია, რომელიც თანმიმდევრულად ყველა სფეროში ემყარება თანასწორობის პრინციპის გატარებას. რაც შეეხება კონვენცია, ეს არის ხელშეკრულება, რომელსაც აქვს ორი მხარე. ერთის მხრივ საერთაშორისო ორგანიზაცია, ამ შემთხვევაში გაერო, და მეორეს მხრივ სახელმწიფო. კონვენციის მხარე შეუძლებელია იყოს არასამთავრობო ორგანიზაცია, შეუძლებელია იყოს კონკრეტული პირი, თუ ამას თავისთავად კონვენცია სახელმწიფო არ მოიწევს მათ
ან საერთაშორისო არ მოიწვე, ორგანიზაცია არ მოიწვევს მათ როგორც საკონსულტაციო სტატუსი. აქედან გამომდინარე მოქალაქე პირადად მხოლოდ და მხოლოდ ძალიან შეზღუდულ შემთხვევაში ეხება თავისთავად კონვენციის ერთვება კონვენციის მუშაობაში. რას ემყარება სიდო კონვენცია? ეს არის პირველი თანასწორობის სუბსტანციურ მოდელს. რა არის სუბსტანციური მოდელი? ეს არის თანასწორობის ისეთი მოდელი, რომელიც არა ფორმალურია, არამედ რეალურ თანასწორობის მიღწევის შესაძლებლობას იძლევა. ფორმალური თანასწორობა ის უამრავი მაგალითი გვაქვს კონსტიტუციაში, თუნდაც იგივე გენდერული თანასწორობის კანონში თუ სხვა დოკუმენტში. მაგრამ რეალურად როგორ უნდა ისარგებლო, როდესაც წარსული დისკრიმინაციის მსხვერპლია ქალი, როდესაც დღეს მიმდინარე დისკრიმინაციის და შეზღუდვის მსხვერპლია ქალი, როგორ უნდა ისარგებლოს მან ამ საკანონმდებლო ჩარჩოებით? როგორ უნდა შევიდეს უფრო ღრმად კონვენცია, როგორ გახდეს სიცოცხლის უნარიანი, როგორ დამკვიდრდეს ქვეყანაში? სწორედ სუბსტანციური მოდელი გვაძლევს ჩვენ ამის შესაძლებლობას. რას გულისხმობს სუბსტანციური მოდელი? იქ სადაც ქალი არ არის წარმომდგენილი, იქ სადაც ქალი საერთოდ უგულველყოფილია, იქ უნდა შეიქმნას სპეციალური დამატებითი პირობა, რომ ეს ამ ქალმა შეძლოს ამ შესაძლებლობებით სარგებლობა. მაგალითად, ჩვენ ყველას გვაქვს პოლიტიკ კაში მონაწილეობის უფლება, მაგრამ რეალურად აი ქალბატონმა თამარმაც თქვა, რა სავალალო სურათი გვაქვს, როგორც თვითმმართველობის დონეზე, როგორც პარლამენტის, როგორც აღმასრულებელი, თუმცა ეს რასაკვირველია, წინ გადადგმული ნაბიჯია იმასთან შედარებით, რაც გვქონდა ადრე, თუნდაც 6% და 5.8% და აი ამ მიჯნაზე ვმუშაობდით სადღაც 20 წლის მანძილზე. და მთელი აი ეს პერიოდი, ბოლო ხანებია, ჩვენი დიდი ძალისხმევა მიმართული იმისაკენ, რომ ქალების ხმა გაიგონოს ქვეყანამ და ქალის სატკივარიც აჟღერდეს ზედა ეშელონში ხელისუფლების. ამისთვის არაერთი კამპანია, პირველი კამპანია 99 წელსაც კი ჩატარდა იმისთვის, რომ მიეღო დამატებითი ზომები კვოტების სახით, გარკვეული ადგილები ქალებისთვის პარტიულ სიაში. და დღემდე ჩვენ ეს ვერ მოვახერხეთ ამ 25 წლის მანძილზე ბრძოლის შედეგად. სწორედ აი სუბსტანციური მოდელი გულისხმობს იმას, რომ სწორედ აი ესეთი დამატებითი ზომები უნდა გამოიძებნოს ქვეყანაში, რათა მოხდეს არსებული უთანასწორობის დაძლევა. შემდგომი ქვაკუთხედი, ეს არის თვითონ თავისთავად დისკრიმინაცია. რა არის დისკრიმინაცია? ეს არის უფლების შეზღუდვა. ეს არის უფლების თითქმის მინიმუმამდე დაყვანა, ზოგ შემთხვევაში სრულიად შეუძლებლობა ამ უფლებით სარგებლობის. მეორე ქვაკუთხედი, რომელსაც კონვენცია ეყრდნობა, ეს არის სწორედ დისკრიმინაციის კონცეფცია და დისკრიმინაციის გაგება, როგორც მე დღეს აი აქ გამოვხატე. და მესამე საყრდენი, ეს არის სახელმწიფო ვალდებულება. ვალდებულია ეს ზომები გაატაროს თავის ქვეყანაში. ამ ხრივ ჩვენ ვიცით, რომ საქართველო მიუერთდა ქალთა დისკრიმინაციის კონვენციას 94 წელს.
და უკვე სამჯერ წარადგინა ანგარიში, ბოლო ანგარიში იყო 2014 წელს. და 2014 წლის უკვე თავისი რიგით ეს არის მესამე ტიპის მესამე რეკომენდაციები, რომელსაც ჩვენ ვიღებთ გაეროდან. და პროგრესი აშკარად სახეზეა. სწორედ ამისთვის არის შექმნილი ეს ინსტრუმენტები საერთაშორისო. ჩვენ დავინახოთ დროთა განმავლობაში როგორ მიდის ქვეყანა, როგორ ვითარდება, როგორ შედის დიალოგში აი ამ ნორმებთან, როგორ განახორციელებს ნორმებს ადგილზე. ესე იგი, კონვენციის მუხლები ძირითადად პირველი ხუთი მუხლი ეხება ზოგად პრინციპებს, შემდგომი მუხლები სათითაოდ განიხილავს სფეროებს, რომლებშიც ქალები ყველაზე უფრო ხშირად განიცდიან დისკრიმინაციას და ფარავენ თითქმის ყველა სასიცოცხლო გამოვლინებას. შემდგომი მექანიზმი, რომლითაც სწორედ კონვენციას არგებლოს, ეს არის ზოგადი რეკომენდაციები. ზოგადი რეკომენდაციები ყველაფერი ვითარდება, ახალი პრობლემები იქმნება, ახალი მიმართებები იქმნება სამყაროში, ახალი ხმები შედის თუნდაც იგივე იმ საექსპერტო ჯგუფში, რომელიც 23 ექსპერტიდან შედის და ახალი რეგიონების სატკივარი ისმის. ამას ყველაფერს განვითარება ჭირდება. როგორც ვიცით, 81 წლიდან, რაც ფართო მასშტაბით, 192 ქვეყანა არის წევრი ამ კონვენციის, ფართო მასშტაბით რატიფიცირებული ინსტრუმენტი შეუძლებელია ერთ ადგილზე იდგეს. ამიტომ ზოგადი რეკომენდაციების სახით თითეული მუხს შლის კომიტეტი და დღეს უკვე ჩვენ მივიღეთ 34 გენერალური რეკომენდაცია. მათ შორის სწორედ 34 არის სოფლად მცხოვრები ქალის გაძლიერებაზე მიმართული. შემდგომი კიდევ ინსტრუმენტი, რომელიც კონვენციას გააჩნია, ეს არის ფაკულტატიური ოქმი, ოფისიდო. როდესაც შეუძლია ინდივიდუალურად წევრს შეიტანოს სახელმწიფოს წინააღმდეგ სარჩელი კომიტეტში და ასევე კომიტეტმა აწარმოოს საგამოძიებო მუშაობა ადგილზე. მაგალითად, როდესაც დისკრიმინაცია არის ძალიან მასშტაბური და ძალიან კაცრი და მკვეთრი. ამ შემთხვევაში სწორედ ფაკულტატიური ოქმი ახორციელებს თავის ორ ფუნქციას, საკომუნიკაციო და საგამოძიებო ფუნქციებს. ხო, ნუ რა შეეხება სოფლად მცხოვრებ ქალს? სოფლად მცხოვრები ქალის მდგომარეობას ფარავს 14 მუხლი კონვენციის. და რატომ გამოყო სოფლად მცხოვრები ქალი კონვენციამ ცალკე? იმიტომ რომ სწორედ სოფლად მცხოვრები ქალს აქვს ყველა უფლება უფრო შეზღუდული, ვიდრე ეს არის სერვისებზე ხელმისაწვდომობა, ეს არის განათლების უფლების რეალიზაცია, ეს არის უსაფრთხოების გარანტიები, ეს არის განვითარების პროცესებში მონაწილეობა. ყველა ეს უფლება არის უფრო შეზღუდული სოფლად მცხოვრები ქალისთვის და სწორედ 14 მუხლი ფარავს ამას, ისევე როგორც ახალი 24 გენერალური რეკომენდაცია. კიდევ ერთი გადამირთარე.
და სწორედ ბოლ 2014 წლის ანგარიში საქართველოს მოუწონეს წინ გადადგმული ნაბიჯები და სწორედ აი ამ პროექტის დამსახურება ეს რომ გარკვეული აღიარება წინ გადადგმული ნაბიჯისთვის მიიღო საქართველოს სოფლად ცხოვრებ ქალთან მიმართებაში მაგრამ დღესდღეობით ახალ რეკომენდაციებში ჩვენ გვევალება კიდევ უფრო განვავითაროთ დახმარების სერვისები, კიდევ უფრო უსაფრთხო გავხადოთ ოჯახში ძალადობის სისტემების გაუმჯობესების და მათზე რეაგირების თვალსაზრისით, კიდევ უფრო მეტად ჩავრთოთ ქალი გადაწყვეტილების მიღებაზე ადგილობრივ დონეზე და კიდევ უფრო დაწორილებით შევისწავლოთ, რამდენად ხელმისაწვდომია ქალისათვის დღეს ფლობა საკუთრების სოფლად, რამდენად მიუწვდება ხელი მიწაზე, მიწის საკუთრებაზე და სხვადასხვა. აი ეს საკითხები არის დღეს სწორედ ყველაზე აქტუალური გადასაჭრელი პრობლემები კონვენციასთან მიმართებაში და ბოლო სლაიდი თუ რაიმე კითხვები გექნებათ ან რაიმე სურვილი შეგძლიათ მომართოთ სწორედ აი ამ სიდოსთან დაკავშირებით.